მობრძანებისთვის და საუბარი მინდა დავიწყო თქვენი პარტიის და პირადად თქვენი პოლიტიკური გეგმებით. Ანუ როგორი არის დემოკრატიული მოძრაობის პოლიტიკური გეგმები მას შემდეგ რაც ქართულ პოლიტიკაში შეიცვალა ასე ვთქვათ ძალთა ბალანსი და საკმაოდ სერიოზული მოთამაშე გამოჩნდა ქართულ პოლიტიკაში და აქვე მინდა ჩავეკითხოთ Vizina Ivanishvilisgan, tkven miigheche tavazeba uprose ganatskhada rom is autsileblat itanamshomlebs Nino Burjanadzes da tumtsa dgemde tkvensa da mashuris shekhvetra ar shemdgara ra aris mizezi da damapkovebeli faktori ris gamos tkvensa da mashuris shekhvetra ar shemdgara. Didi madloba pirl qovlisa mogesalmebit qolas. Rad cheheba dghevandel politikur realobas me minda gitkhrat rom chveni partiis demokratiuli mozraobis da ასევე შემიძლია ვთქვა სახალხო კრების სახელით, სახალხო კრების გეგმები არ შეცვლილა არანაირად სამწუხაროდ ბოლო პერიოდის განმავლობაში, იქედან გამომდინარე რომ რეალობა ქვეყანაში არ შეცვლილა. Მიუხედავად იმისა რომ მე დაგეთანხმებით იმაში რომ ნამდვილად ქართულ პოლიტიკურ არენაზე გამოვიდა სერიოზული ძალა, რომელიც ასე ვთქვათ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ძალა და რომელსაც შეუძლია ძალიან სერიოზული პოზიტიური როლი შეასრულოს სამომავლოდ ქვეყანაში რეალობის შეცვლის მიმართულებით. დღესდღეობით სამწუხაროდ რეალობა კვლავ იგივეა. დღესდღეობით ხელისუფლებაში კვლავ რჩება მიხეილ სააკაშვილი და მისი რეჟიმი. დღესდღეობით ქვეყანაში დემოკრატიული თვალსაზრისით, განვითარების დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით ვითარება კიდევ უფრო უარესია, ვიდრე ეს იყო თუნდაც ერთი წლის 6 თვის ან 2 წლის წინ. უარესია სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა, უარესია ქვეყნის საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით რეალური მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, ამოცანა სამწუხაროდ რჩება იგივე, რაც შეიძლება სწრაფად და მაქსიმალურად უმტკივნეულოდ შეიცვალოს დღევანდელი ხელისუფლება, მიღწეული იქნას მართლაც თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარება და ხელისუფლების რეალური შეცვლა, რეჟიმის შეცვლა და არა ჩანაცვლება. ამისათვის აუცილებელია ის, რაზეც ჯერ კიდევ სახალხო კრება და ჩვენი პარტია 2010 წლის 29 სექტემბერს საუბრობდა, როდესაც ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში შევიკრიბეთ და კრების პირველი დამფუძნებელი შეკრება ჩავატარეთ. თქვენ ეს დოკუმენტები ყოველას ნანახი გაქვთ, თუ გახსენება გჭირდებათ, შეგიძლიათ კრების ვებგვერდზე ან დემოკრატიული მოძრაობის ვებგვერდზე შებრძანდეთ და ნახოთ, რაზე იყო იმ დოკუმენტებში ლაპარაკი. იქ საუბარი იყო, რომ დიახ, ქვეყანაში არსებული რეალობიდან გამომდინარე, რაც შეიძლება სწრაფად უნდა შეიცვალოს არადემოკრატიული და უფრო მეტიც ავტორიტარული რეჟიმი ხელისუფლებისა, რომ ჩვენი სამშობლო გადავარჩინოთ. ამისათვის აუცილებელია დიახ თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარება. მაგრამ ვინაიდან ხელისუფლება ყველა ნიშანს გვაძლევს იმისას, რომ ის არაპირებს თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარებას, აუცილებელია, რომ ჩვენ არჩევნებამდე ვიბრძოლოთ ძალიან ეფექტურად, რომ ხელისუფლებას გამოვსტაცოთ ხელიდან არჩევნებზე მანიპულირების მექანიზმები. ეს რჩება დღის წესრიგში სამწუხაროდ. მიუხედავად პოლიტიკურ არენაზე ცვლილებებისა, აქტიურობა ამ მიმართულებით არ შეიმჩნევა, მხოლოდ ესე ვთქვათ, პასიური განცხადებები კეთდება, ამიტომ ჩვენი გეგმები უცვლელია. Როგორც ხვდები, თქვენ კვლავ ფიქრობთ, რომ არჩევნების გზას ამ ეტაპისთვის აზრი არ აქვს და საჭირო არის ქუჩის აქციებიც შეიცვალოს? Არა, მე არ მითქვამს, რომ არჩევნების გზას აზრი არ აქვს და ეს არასოდეს არ მითქვამს, მაგრამ მე ვამბობ, რომ თუ არჩევნებამდე არ იქნა სიტუაცია ისე გადატეხილი პოლიტიკურად, როგორც ეს იყო 2003 წელს და მაინც გაბედა ხელისუფლებამ გაყალბება, როდესაც მოსახლეობამ უკვე იცოდა, რომ რეალურად ოპოზიციას მოგებული აქვს ეს არჩევნები, როდესაც დღევანდელი რეალობიდან განსხვავებით გაცილებით და განუზომლად უკეთესი იყო საარჩევნო გარემო, იმიტომ რომ კანონები არ იყო ასეთი დრაკონული, როდესაც პოლიცია არ იყო ასეთი პოლიტიზირებული, მართალია იყო კორუმპირებული, მაგრამ არ იყო ასეთი პოლიტიზირებული და განსხვავება ადამიანისთვის არ არის. პოლიციელი მას უსამართლოდ მოექცევა, იმიტომ რომ ფულის აღება უნდა თუ იმიტომ რომ ზემდგომიდან აქვს ბრძანება, შედეგის თვალსაზრისით ამას ადამიანისათვის განსხვავება არ აქვს. რეალურად არსებობდა დამოუკიდებელი მედია, დამეთანხმებით ალბათ მედიის წარმომადგენლები ბრძანდებით აქ, განუზომლად უფრო თავისუფალი იყო მედია სივრცე იმ პერიოდში ვიდრე დღეს.
mașinăz care ძალიან გართულდა თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნებით ხელისუფლების შეცვლა. Დღეს ხომ პრაქტიკულად ხელისუფლება ამ შესაძლებლობებს არტოვებს. Იმისათვის რომ არჩევნებში მონაწილეობას აზრი ჰქონდეს, აუცილებელია რომ ოპოზიცია დღეს უკვე იბრძოდეს რეალურად. Ისე კი არა როგორც ზოგიერთი ოპოზიციური პარტიები ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში იბრძოდნენ, როდესაც კვირდებოდნენ იმას რომ საარჩევნო გარემოს შეცვლიდნენ და მართლაც შეცვალეს ოღონდ უარესობისაკენ. Dres, realurat martlat sunt aicos, matșoris kuchis akciebic, opozițiuri partiebic, romlebic, ga protesteben, concretul cvlilebec, concretul sakanom de bluaktepsi. Im draconul cvlilebec, romlebic, helisupleba mirodar, romlebic, politicul partiebc, ubralot sunt kuisașualeba sagaradzlebc. Aseti draconului canonebi, la mise se vtkva capciota periociski arico, formalurat, ik cota upro. Și la mazebulate, ereham, schoari, realurat, raio, da, martlați arți partie, bi arsebovda, da, arți damouki de belisit, oama gram, canonși, rugurți, se utcuat, sahișe sa narciune blat, mai în schoagoara țernen. Raunda controli spalatas, dar rae sa kmeba controli spalatas, se utcuat, politicul partie, ta nehame, e sa analogia, mahseneb, simas, rodesat, patonișașkini, danișnes. Penitencialuri sistemis ministrat gaxeut tkuenda miumates meore funcția opozițiul politicul partieftan mola parakebis kho es kho saotsari cinizmi iqo imtor kha chuen kho soplioshi qvela pershi pirvelebi vart da amashits namdulat pirveli viqavit imitom rom soplioshi ar arsebobs arts demokratiuli arts da ara demokratiuli arts diktatoruli da arts avtokratuli rezhimi sadats penitencialuri sistemis anu tsikhebis ministrs evaleba politicul partieftan mola parakeba. Nu știu, ele bat psihic și gnit politicul liderului, mola parakeba evale, bodes magram, garet, n-am duilat ara. I give up, cuat controlis palat asta în mimarteba și rodesat, ubralut anticonstituțiuri ca anonimi iro, parlament ma, imit obrom, controlis palat is funcția, ari tavidan bolom de gansa zrului Constituția și ta misim tavari amuțanari, scoret sahamți po hargebis, da sahamți po organuebis hargebis controli, da ara politicuri partiebis, ara samtaurobo organizațiebis, an media sașualebebis, romeliți bugetidan ar finanțeba. Anu dres realurat, qvela am temastan dakavshirebit, khelisuflebastan, khelchartuli, gadetanit mnishvnelobit tskhadia, khelchartuli brzola unda mimdinareobdes. Dres qvela politikuri partia unda ibrzodes imisatvis, rom kveqanashi arsebuli politikuri patimrebis tema iqos mudmivat, ese vtkvat ert-erti mtavari prioritetuli tema, imitom rom chven tu dres, chvens adamianebs, chvens patimrebs, mat ojakhis tsevrebs სხვებს, ვინც ამას უყურებს, არ ვაგრძნობინეთ ყოველდღიური თანადგომა ყველა პოლიტიკური პარტიის მხრიდან. Იმის და მიუხედავად მათი წევრები არიან თუ არა დაკავებულები, ხვალ არც ერთ ჩვენ მოქალაქეს იმის გარანტია არ ექნება, რომ არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე, ორი კვირით ადრე, სამი დღით ადრე არ დაიჭერენ, ესე ვთქვათ, პარტიის აქტივისტებს, ისე როგორც ეს გააკეთეს 21 მაისამდე. Ეს არაფერი არ ხდება. Და თუ ეს დინამიკა გაგრძელდა ესე, გარწმუნებთ, რომ იმის ნაცვლად რომ ოპოზიციას მოგებული ქონდეს არჩევნები არჩევნებამდე, მას წაგებული ექნება არჩევნები არჩევნებამდე. Ეს არის მთავარი პრობლემა. Რატომ არ ხდება ამაზე კიდევ ვისაუბროთ, ქაბატონინო, მანამდე მინდა ჩემ კითხვას უპასუხოთ, რატომ არ შედგა თქვენსა და ბიძინა ივანიშვილის შორის შეხვედრა. Იცით რაშია საქმე? Მე ვერ ხედავ ამაში ვერანაირ განსაკუთრებულ პრობლემას და მით უმეტეს ტრაგედიას ამას როგორც ზოგიერთი, ზოგი პოლიტიკოსი, ხოლო ზოგი მედიის წარმომადგენელი წარმოაჩენს, იმიტომ რომ შეხვედრა არ არის მთავარი. Მთავარი არის, რომ აი ეს თემები, რომელზეც ახლა მე ვსაუბრობდი, ეს თემები გახდეს ერთ-ერთი მთავარი ბატონი ბიძინას მოძრაობის და ბატონი ბიძინას ბრძოლის, იმიტომ რომ სხვაგვარად შეუძლებელი იქნება არჩევნების მოგება. Ეს არის აბსოლუტურად ნათელი ჩემთვის და შეხვედრა შედგება საერთოდ თუ არ შედგება, ან როდი შედგება, ამას არავითარი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მე პირდაპირ გეუბნებით, თუ რეალური ბრძოლა იქნება ხელისუფლების შესაცვლელად და არა მეორე ადგილზე გასასვლელად ან რეჟიმის ჩასანაცვლებლად. Მაშინ ყველა შემთხვევაში რეალურად მებრძოლი ოპოზიციური ძალების გზები, მოქმედებები გახდება ან კოორდინირებული, ან პარალელურ რეჟიმში წავა, ან გადაიკვეთება და აუცილებელი იქნება ასეთ შემთხვევაში კოორდინირება ნებისმიერი ფორმით. Და თუ რეალური ბრძოლა არ იქნება და ბრძოლა იქნება, ვთქვათ, რეჟიმის ჩასანაცვლებლად ან მეორე ადგილზე რომელიმე ძალის გასასვლელად, მაშინ ამ კონსულტაციებს აზრი არ აქვთ პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ მაშინ, ასე ვთქვათ, ჩვენი ხედვები აბსოლუტურად განსხვავდება. Მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ წესით როცა რეჟიმის შეცვლა გინდა და ხელისუფლების მართლაც ასეთი, ესე ვთქვათ, მძიმე ხელისუფლების შეცვლა გინდა, ყველა შემთხვევაში ყველა პოლიტიკურ ძალასთან რაღაცა ტიპის, ესე ვთქვათ,
an coordonireba, an consultatsia unda mimdinareobdes, rogorc amis gaketebas stilobda tavis droze sakhalkho qreba, imitom rom ak am shemtkhovashi, itsit, politikur ganskhovebebs ara aks mishnoloba. Ak mtavaria erti ram, rom qvela zalishmeva mimartuli iqos khelisuflebis realurat shetsulisatvis da tavisupali archevnebis mopovebistvis, kholo taktikur, ideologiur, an sva tipis ganskhovebebs ukve mishnoloba aks meore etapze. Rodesats ukve khelisuflebashi vinimestan ertat unda mokhvide, ai mashin namdvilad zalian mishnelovania, rom shen sazogadoebas tsarudgino is gundi, romelits zustat shenairat khedav sagareo politikur prioritetebs, sashinao prioritetebs, ganvitarebis gzebs, magram khelisuflebastan brzolis etapze, tavaria erti amotsana, rom qvelani mzad iqna khelisuflebis tsinaamdeg sabzo. Kalbetonina, sagazeto intervyuebshi tkven atskhadebit, rom Bidzina Ivanishvilitan tkven shekhvedras kheli sheushales tavis droze respublikelebma da Irakli Alasani. Tavaria, brzolis metodebi iqos tsori da chemi ertaderti survilia ara shekhvedra Bidzina Ivanishvilitan, rogorc tkvens mier dasakhelebulma liderma tkva kheiri ro miiqos Burjanadzis partia mo me kheirs ar vezeb. Me vezeb kveqnis gadarchenis gzebs da vins kheirs ezebs, ekha eman tavis tavze tviton isaubros. Tavari aris da chemi tavari survili gakhlavt is rom batonma Bidzinam da misma mozdraobam ar daushvas. Iseti shetsdomebi, romelits mas khels sheushlis sabolo miznis miqtsevisatvis, tu es mizani martla aris khelisuflebis shetsla da. Rats tkven brzanet, es me ar mitkvams, es tavad am liderebma ganatskhades, rom isini arian kategoriulat tsinaagmdegi chemtan saubris. Me mesmis ekha mat zalyan eshinia zogadat konkurentsiis, magram nu ghelaven ekha, me am etapze konkurentsiis dro ar aris. Namdvilat. Când a sevedit ca gazetă interviu și pțanet rom, Irak Vielasania, clau, s-ar trebui să-i trăim, magram, bolopelici, de etre ganat, ca etrom, Irak Vielasania, risa, ca și ulis proiecte. Ai ra gazetă concretul, atrom, gan martot, am mist cum s-a putut. Aris Mihail Saakashvilis proiecti. Es nishnevs ro is koalitsiashi shesulia imistvis ro koalitsia dashalos. Tu amashi gulisqobt imasats ro Bidzina Ivanishvilis aris Mihail Saakashvilis proiecti. Ara, baton Bidzinaze ro me gulisqma, ki ar vigulisqmebdi vitqodi. Ese ro aranairi saputzveli ara maqs dghesdghobit vilaparako. An varaudits ki gamovtkva imastan dakavshirebit rom baton Bidzina vinmes proiektia da zalyan didi imedi minda vikonio rom arts mekneba imis saputzveli rom es vtkva. Marchielobas, Vinrat Omaris, Shesuli, Amatuim Koalicija și Namdulat Arwap Ireb, Tomca Ramdeni Meitarvi și Game Urebul Masit Kwaheirma, Ramdenat Politikosis, Politikosis, Tuis Misarebi Terminia, Sit Kwaheiri, Est Kwentuis Mominduia Magram, Am Sit Kwam, Ragaca, Est Kwat Kwetsnobieri, Gamuacina, Amatuim Politikosis, Ara. Berti Ramshemidzlia, Githrat, Hame, Zalian Damavalept, Sudreman Delmtel Dros, Sudkat, Ardama Karginept, Baton Alasania, Standakov și Rebulsa, Githrebze. Bolo periodis Ganma Vlobașit, Koen Albat, Schotșeris, Mediași, Iset Armocinda, Ischemi interviu, Titkos, Medavit, Baton Alasania, Skritika, Racese, Namdula Tararis, Koen Albat, Ademnebdit, Tual Ursrom, Bolo Tvebis, Romara, Utkat, opoziției din Muslis, Spiroli, Drebi, din Dacrebuli, tavari sami zne, batonii alesania si iho stored Burjanadze, dar am art omisi sam zoharot, zogirti schwa opoziției uridzalebis, ara saakashvili, ara met Burjanadze. Dar mi-am dulat zalian mindarom, opoziției partiei, bim ați șoris batonii alesania, ce am ocalibdes, misi brzolis obiecti, da, mistuis problema aris, Burjanadze tu saakashvili. Zalian damavaleben opoziției partiei, mi-e chiar, zogadat, cartul sa zogadoebas. Tu isinim, tavari brzolis obiecti.